წალენჯიხაში გამგებლის თანამდებობაზე კოალიცია ქართული ოცნებიდან მოქმედი გამგებელი გოგა გულორდავა იბრძოლებს. კანდიდატი ადგილობრივ მოსახლეობას საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა გოგა ბუკიამ წარუდგინა. მხარდამჭერებთან შეხვედრაზე დასახელდნენ ასევე საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები. წალენჯიხამდე ქართულმა ოცნებამ კანდიდატები უკვე წარადგინა ხობში, სენაკსა და მარტვილში, ხვალ კი კოალიცია ადგილობრივი თვითმმართველობის გუნდს მესტიაში წარადგენს. ადამიანი სახელმწიფო მოქალაქეებისათვის პირველი რიგის პრობლემების მოგვარებას. ბევრი რამე შემიძლია. წალენჯიხაში ჩვენ წარვადგინეთ გამგებლობის კანდიდატი, ამავე დროს მაჟორიტარების კანდიდატები და დარწმუნებული ვარ, რომ წალენჯიხელები და წალენჯიხის მოსახლეობა ერთსულოვნად დაუჭერს მხარს კოალიცია ქართული ოცნების მიერ წარდგენილ კანდიდატებს. პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, იქნება თითოეული ჩვენი მოქალაქე. პრობლემები მოგეხსენებათ უამრავია, არის უამრავი სოციალური პრობლემა. პირველ რიგში ჩვენი ვეცდებით, რომ ბიუჯეტის ფორმირება მოახდინოთ ისე, რომ ბიუჯეტი იყოს მაქსიმალურად სოციალური. რა თქმა უნდა, პრიორიტეტი იქნება ასევე ინფრასტრუქტურა, გზები, ხიდები, მოუწესრიგებელი წყალმომარაგების სისტემა.